so prije ovako nadate kakve to sve vijedu generalno s Irani da planeti da zove taše da rebe tvoja džera to bi kažno sva cili sam Tenia lupisan od kvemkit, hetre sad da ukrihti da šem begmi cesta, ari amiz ga vzelo da tina misikit. Šepi da ona bovi nem, rambil jo nem. Aba? Iki tik nebe ukrom na agalim kasa uiti. Hepsi ustaci. Пеше ходрам конда Анаклис консорциумის ხელმძღვანელობასთან ჩვენ გაგვიკეთეს მოკლე პრეზენტაცია Анаклис სპორტის ხელმძღვანელობასთან დაკავშირებით. ახლა ვიმყოფებით უშუალოდ იმ ადგილას, სადაც უნდა იქნეს პორტი, სადაც მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები. აღნიშნული პორტი აუცილებლად აშენდება, ამის გარანტი არის სახელმწიფო. და Анаклис განვითარების კონსორციუმი აწარმოებს მოლაპარაკებებს როგორც კერძო ინვესტორებთან, ასევე სახელმწიფოსთან. დიდი მნიშვნელობის პროექტია ნამდვილად ჩვენი ქვეყნისათვის, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისათვის. სიდიდიდან გამომდინარე, მისი მასშტაბურობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არსებობს რაღაც გარკვეული საკითხები, რომელსაც დამატებითი შეთანხმება ჭირდება. ამ შეთანხმებების მიღწევის შედეგად ჩვეულებრივად განახლდება მშენებლობა, ვინაიდან ეს პროექტი არის ის პროექტი, რომლითაც სახელმწიფო სასიცოცხლოდ არის დაინტერესებული.